მინდა ფახისად მოხვიო ხელი, გულში ჩაგისვა მთელი სინათლით და მერე შენთან შეერთებული ცას შეუერთე როგორც სისკარი და წრფელი გულით და წრფელი ლოცვით გიკოცნო ყელი, თვარით ნაბანი ჩუმის ხივებით, ადამიანი არსებობ მანამ სანამ სიცოცხლის სული შენდები, გამანაპირე ცასთან ერთბაშად საქმევლის ქმევით, გარს რომ გიარო, ჩემო შვილივით გაზრდილო სივრცე, ჩემო ლამაზო ადამიანი.